ვისაც უნდა და ტალახი, აი წარმოგიდგენთ ძალიან ძალიან სექსუალურად მწვანე წუმპეს იმენა ის ვინ არის წინა? ა ვაკოს მანქანა. რა პირებს მანქანას? ეცი რაც ის უნდა ხომ? ახლა მაგისთვის წამოვიდნენ და არა, არა, არ არის ძალიან ღრმა. Просто калея არის და ლებიოტკა თავიდანვე მზადყოფნაში უნდა გქონდეს, თუ რამე ეგრევე რო ჩააბა. თუ რთო ეგრე, აი ჩემი სტურმანი კამარში თავი. ეხლა თამარ შენზე რო შეება რომ მან შეტოპონ ამას. Илюшам лебиотки титкмис გამოიარა. უნდა იმასთან გაუკაცო. არა, კიდე უნდა. აი სატას. ეგ რა იყო ეხლა? აი იყო სილუსი ამ. ეგ რა ქენი ეხლა? დასველ და? არა იქო ტერებოი აიკიდა. აი კაპოტი ავხადოთ და გაშრეთ. აი ეგრე დაწოს ეხლა. არა, არა, ტერებოი აქვს რა. და გაიტანა. არ გაიტანა. თან კარი არ ყოფნის. კი. უფრო უკნიდან აიღე თუ შეძლებ. დავა. ცოტა უფრო წამოხედი, მიდი კიდე ერთი. არა, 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 აკეთე. ორი ცოტა იქით. რეპიო წაიწერო შევა. ახლა დაგერხა. არა, დესო. ოპ. ოპა, ცაბა. ხალი აქეთა მომწონს. ემგონი ჩავაბა. არა, წინ ის არის. ზიხარ რა კიდე პრიალებს კი? არ ტრიალებს? არა, საბურავი ზის ვიცი კაცო. პრიალებს. ყველაფერი ტრიალებს კაცო. ოპ, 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 კარგი იყო.
მავაი წინ ეხა წინ მა მატორ სუყური არ გადახურდე არა ცოტა წინ წამოდი სუ ცოტა მავაი ხა უკან ო ეგ არის გავიდა სტოპ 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 ნი არ გაუთიში. ხო. უფრო იმ ზადნით უფრო დაატრიალა ясно. ალო დაერქვი. იქ არ ჯობდა ჩაგვება ეხლა? ვაფშე იქ თქო არ გაგვესვა. ეს ხო არ ჯობდა რომ იქით გადავაგდო. აიცა. დამორთე შენი მანქანა არ გინდა? ინა აქეთა არ ბუქსაობს. დაიდე იქ. ეგე ამოგათრიო სკალეიდან. ო, ეგრე, დავაი. ბუქსაობს ისა. ინა ბუქსაობს. ხოთა იქით აიღეს. აქეთ არ ჩავარდე, იქით აიღე. ხოთა იქით, ილი, სუ ცოტა იქით. აბი, ისე ჩაბი. აბა უკან სადე, უკან სადე? მიდი აბა სადე ეძიოდე, არა? უკან სადე აბა? არა, აზრი არა, დავაი, დავაი. შორფარი? ეცადე იქით აიღო. უი, ეგ რა იყო? აკუმულატორი არა, იდეკაი. წინ არაფერი აღარ არის? ოპ. ხა ტრაკი ამოვა და გასულიყავ. რა ეგა?